საქართველოს დემოკრატიული პარტიის ლიდერი დია თორთლაძე საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობას არ მიიღებს და დეოკუპაციის ცენტრს უხელმძღვანელებს, როგორც თორთლაძემ დღეს ჟურნალისტებთან შეხვედრისას განაცხადა. დემოკრატიული პარტია არაკვალიფიციური პოლიტიკური სუბიექტია, მას შესაბამისი ფინანსები არ აქვს და ამიტომ საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობაზე უარს ამბობს. მისი თქმით, პოლიტიკური პარტია საქმიანობას არ წყვეტს, უბრალოდ დროებითი ტაიმაუტიაქვს. უკვე ჩვენ დავაფუძნეთ ჩვენი ერთხელ მინდა გითხრათ, ყველა საერთაშორისო ორგანიზაცია მოწინააღმდეგე პოლიტიკური ელიტა